დინოზავრი. შორი გზიდან მოდის გზავრი. მოაბიჭებს დინოზავრი. ზოგჯერ დახტის აცაბაცა, ზოგჯერ აღმად-აღმად ადის. განა ერთი, განა ასი, მილიონი წელიწადი. ზოგი არის უწყინარი, ზოგი ერთი აბეზარი. დიპლოდოკი, ტერაპოდი, ნოტოზავრი, სტეგოზავრი. ზოგი დადის ხმელეთზე და ზოგიერთი წყალში ცურავს. საიმედო ჯავშანი აქვს და თავს იცავს მამაცურად. შორი გზიდან მოდის მგზავრი. დიდი ხვლიკი. დინოზავრი.